იდეალური დუეტი ნარგისის მერვე ნომერი ამ სათაურით გამოვიდა. პრეზენტაცია თბილისის მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში გაიმართა. საღამოზე ეროვნულ სასახლესა და ჟურნალ ნარგისს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმიც გაფორმდა. მემორანდუმი ერთობლივი ღონისძიებებისა და პროექტების ორგანიზებას ითვალისწინებს. ჟურნალის გაზაფხულის ნომერში მკითხველი საინტერესო თემებს და ინტერვიუებს მოდის ტენდენციებისა და კულტურული სიახლეების შესახებ გაეცნობა. ფორმდება მემორანდუმი ჟურნალ ნარგისსა და ეროვნულ სასახლეს შორის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორობაა. ვფიქრობ, რომ არაერთ საინტერესო სტატიას ნახავს და არაერთ ერთობლივ საინტერესო ღონისძიებას შევთავაზებთ ამ ქალაქის როგორც საზოგადოებას, ისე ჩვენ სტუმრებს. ამ ნომერში წავიკითხავ ძალიან საინტერესო დუო, ეგრეთ წოდებული წყვილების თემას, რომელიც არის ასევე როგორც მოდაში, ასევე მხატვრობაში, მუსიკაში, ძალიან საინტერესო მხატვრებს გაეცნობით. ძალიან საინტერესო ნომერია, რომელიც აუცილებლად ყველამ უნდა წაიკითხოს და ნარგისი არ არის მხოლოდ ჟურნალი, რომელსაც გადაფურცვალ და მერე გადადებ. ეს არის შემეცნებითიც და ძალიან ბევრი ისეთი მნიშვნელოვანი ისტორია შეიძლება იქ ამოიკითხოთ.